ვინც არ ავარ განყოფილები ბუნებრივია ვერ ვიქნებით, სანამ მიშა ციხეშია და სანამ ეს რეჟიმი არსებობს ვერანაირი თვალსაზრისით ჩვენი თავის განყოფილები ვერ ვიქნებით. ხშირად მეკითხებიან ამ კითხვას და ამიტომ წინწრება თუ ვამბობ, არავის არ ეგონოს რომ რაღაცა აი ჩვენ მიგვაჩნია რომ აი ნუ ნორმალურად ვარ და ნუ მუშაობ და აი არა უშავს რა. ასე არ არის. ოფისებს ხსნით და ეს საკმარისია. ძალიან განვიცდით, ძალიან გრცხვენია რომ ეს მდგომარეობაა რომ ამ ქვეყნის თანამედროვე სახელმწიფოების შემქმნელი ასეთი პრეზიდენტი, რომელიც ასე ჭირდება საქართველოსაც, უკრაინასაც და ზოგადად თელ სიტუაციას და იმ ადამიანებსაც, ვისაც მიშა არ უყვარს, დღეს არის ციხეში კვლავ. თუმცა თავზემოთ ზალა ამ შემთხვევაში, ამ ეტაპზე არ არის. ერთადერთი რაღაც არ ვაკეთებ და ვერ ვაკეთებ და არ შეიძლება ამის გაკეთება, ეს არის ზალადობის გამოყენება. ამიტომ ნურც ნურავინ, ასე ვთქვათ, ნიშნის მოგებით, ამ მიმართულებით ნუ დაიწყებს. ეს ერთი ფრაზა იყო, რომელიც გახდა შემდეგ. ხო, რა ხო და ეს არ არის სერიოზული უბრალოდ. საფუძველი ამ კითხვას. ყველას როიტყვიან წერსაც და მოყარესაც ვეუნები, ეს არ არის სერიოზული ნაციონალური მოძრაობა. არასდროს არ იყო ზალადობაზე ორიენტირებული. რებული მიუხედავად იმისა, რომ თელი ეს 11 წელიწადი ეს ხელისუფლება სწორედ ამას ბრალებში გვიმტკიცებს, რომ ჩვენ ზალადობისკენ უბიძგებთ რაღაცას, აბურავებს, აგროვებთ გადატრიალებას, შევარდნას, შემოვარდნას, რაღაცას უბედურებას ვაწყობთ, ომი გვინდა, არ გვინდა ბატონო ომი, არც ზალადობა გვინდა. ვისაც ომი უნდა დამტკიცდა და ვნახეთ რუსეთში რა ხდებოდა. ვისაც ომი უნდა, ვიცით, ეს არის პუტინი, ეს არის პუტინისტები და ვინც გულშემატკივრობდნენ პუტინს, ესეც დავინახეთ და